ხელადაც ნობილი გახდა ეს მიზეზი რის გამოც გიბარებდა დაკითხვაზე თქვენი პოზიცია და აპირებთ თუ არა დაკითხვაზე იცით ჩემი პოზიცია ისე ვიგივე რჩება ეს ბინძური პროპაგანდა არ ჩერდება ბინძური პროპაგანდას ამ შეთითხოს საქმეებს ახლავს თან documentarii filme vii, rogul atâmbe da, tăuți să paralizeze, astăzi se cei doi băieți rogul arciob da, tu nu pati mar să amitor, leu că te sacmiz gamut zeba chef tavaze, pe siu alde bule băs, ma da, te sacmiz gamut zion job vii da, se gamut oxelun gamut zebel, didi si amul ma ta, ce ne băs miutem, nu tîi chnii an sacmiz, se amitor, sa constituționale se băs, cei chmas amitor vermi greve, n-am spus bule băs vazleu, amitor, ezet olis mecanisme, am făcut cuvașii aram atelus, tu nu cadă pe tăuți să zgoare acta, ce este să zgoare băs, am răgat să maraz mizgan, dai dai galer, te chemiz de tu, igiu regim chef tavaze, obzantez gamut zebel გამოუშვან ნების პირს აკვიზე თუნდაც შეთითხოზე გამოძიებას მისცემ ჩვენ იქ მოწმის ჩვენება გამოაქვეყნეთ თუნდაც თუ გაიცანი ცოტა ისე ცლაც რო თქვა ამ ჩვენებას რამდენად რეალურია არ გავცნობი ვარ იმიტომ რომ გუშინ საერთოდ ჩვენი საქმის ნომერი ვიცოდ დღეს პრესიდან გავიგე რა საქმეს ეხება საუბარი ამიტომ არ გავცნობი ვარ ნამდვილად ალბათ გამომძიებელი როცა მოვა გამიხსნის რა ზე ლაპარაკი იმ ჩვენებასაც გავცნობი და ამის შედეგად მოგასწრებთ არის თუ ერთგული ცნობილი როდის მოვლა გამომძიებელი არ ვიცი ჯერჯერობით მაგრამ ველოდები.